მოგესალმებით. თქვენ უყურებთ გადაცემა ახალგაზრდულ შოუს, მე მისი წამყვანი ეკა გვარამაძე ვარ. გადაცემაში ვისაუბრებთ რეგიონში მცხოვრებ ახალგაზრდებზე, მათ გამოწვევებსა და პრობლემებზე, მათ წარმატებასა და მიღწევებზე, გაგაცნოთ საინტერესო ახალგაზრდებს და მოგიყვებით მათი ცხოვრების შესახებ. დღევანდელი ჩვენი სტუმარი მომავალი დიზაინერი ლევანი ბერიძეა. ლევანი კოლეჯ ოფისარში სამკერვალო საქმიანობაზე სწავლობს. ის კერვით ბავშვებიდან დაინტერესდა და ჰობი პროფესიად აქცია. მოგესალმებით, პირველ რიგში მადლობა რომ დაგვთანხმდით ინტერვიუზე, თუ შეიძლება რომ მოგყვეთ თქვენ შესახებ, ვინ ხართ და რას საქმიანობთ. ვსწავლობ კოლეჯ ოფისარში, სამკერვალო წარმოების ფაკულტეტზე, ვარ მომავალი დიზაინერი. ბავშვობაში დაინტერესდით კერვით, ანუ კონკრეტულად როდის მიხვდით, რომ აი კერვის გარეშე უბრალოდ არ შეგიძლიათ და ეს უნდა იყოს თქვენი პროფესია? დიდყურადღებას არ ვაქცევდი ამას, მაგრამ როგორც ვახსენე, როცა დავამთავრე სწავლა, შევამჩინე ჩემში, რომ უკერავდი თავიდან ბავშვის დასაცმერს, რომელიც ჩემი მოდელი იყო, ჩემი ძმისშვილი, პატარა და მივხვდი, რომ ეს საქმე ძალიან კარგად გამოვდის და უნდა გავაგრძელო და ავიჩიე ეს პროფესია. ამჟამად ვთქვათ, რაზე მუშაობ? სწავლის პერიოდში უკვე შემოთავაზება მქონდა ატელიებიდან, რომელიც აქვე ახლოს გაიხსნა. ეხლა კერძოდ მუშაობ კლდეში. არის ერთ-ერთი თეთრეულის საწარმო და მიწყობენ ხელს, რომ თან ვისწავლო და თან, ანუ ამ პირველი ნაბიჯებისთვის ეს სამსახური ჩემთვის ძალიან კარგია. მომავალში რა თქმა უნდა დიდ ატელიებში და შემდეგ უკვე ჩემი სფერო მეკი. და კლდეში კონკრეტულად რას აკეთებთ? ვერავ თეთრეულებს, საბნებს, პროსტინებს და შემდეგაც შეიძლება ამას. აი რა არის თქვენი მთავარი мотиваცია ის, რომ ასეთი თავდაჯერებული, ასეთი მიზანდასახული ხარ? რა არის ყველაზე მთავარი? ის რომ ეს ძალა შინაგანად მოდის და ძალიან ძლიერ ვერ უკანონკრადები, იმიტომ რომ შეყვარებული ვარ ამ სფეროზე და მინდა რომ ეს ყველაფერი სამუდამოდ გაგრძელდეს. მაინტერესებს თავის დამკვიდრება რამდენად რთულია თქვენს პროფესიაში, როგორ გააცანით თავი საზოგადოებას, რომ თქვენ ხართ მკერავი და თქვენთან შეუძლიათ რომ ვთქვათ მოვიდნენ და შეგიკვეთონ რაღაც კონკრეტული პროდუქტი? მე ვთვლი რომ ჯერ არ ვარ დამკვიდრებული კარგად, ველოდები ჩემ ჩვენებას, რომ ჩემი სახელი უფრო მეტმა გაიგოს და როდესაც რაღაცას გვინდა გამოჩენა, გინდა ყოველთვის უნდა გააკეთო, გამოფენა ან რაღაც ესეთი რაღაც, რომ საზოგადოებამ გაგიცნოს და ეხა ზაფხულში მოვაწყობ ჩემ ჩვენებას და იქნება თვლი რომ იქნება გრანდიოზული და ხელმისაწვდომი ბევრი ადამიანისთვის. გარდა კერვისა, სხვა მიმართულებითაც ხომ არ ხართ დაკავებული დიზაინის სფეროში? არა, იმიტომ რომ მინდა რომ ჩემი მთელი ცხოვრება ამას მიუძღვნა და ვიყო სპეციალისტი ამ საქმეში. თან რომ არა კერვა, სხვა რა პროფესიის ადამიანი იქნებოდი? ბავშვები დავოცნებოდი, გამხდარიყო სტომატოლოგი. მაგრამ შეჭერდა ეს ჩემს გონებაში. რატომ არა სტომატოლოგია და რატომ კერვა? აი იმას უფრო მეტი დრო სჭირდება, მეტი პასუხისმგებლობა, ვერ შევადარებ ამ პროფესიას და იმ პროფესიას ერთმანეთში. მაგრამ მაინც გადამწყვეტი რომელი? მაინც კერვა. არა, ანუ გადამწყვეტი რა იყო, რომ კერვა არიშიეთ და არა სტომატოლოგია? დროის კავშირია ეს უფრო, იმიტომ რომ არ იყო იმის დრო, რომ მე რამეზე და ამ პროფესიაზე მეფიქრა. მე მაინტერესებს ოჯახის რეაქცია, როცა გაიგეს, რომ თქვენ უნდა ყოფილიყავით დიზაინერი, იმიტომ რომ ბიჭისთვის დიზაინერობა, ანუ ჩვენ რეალობაში არც ისე ხშირია. მაინტერესებს რა რეაქცია ჰქონდა ოჯახს და როგორ მიიღეს ეს ამბავი? როდესაც გავაჟღერე ეს ოჯახში, რომ მინდოდა ჩაემბარებინა სამკერვალოზე, დედაჩემმა იფიქრა, რომ ცუდი საქმიანობა ბიჭისთვის, ამიტომ ცოტა ისეთი ახლოს პროფესია უნდა შემერჩე, რომელიც ბიჭთან ახლოს იყო, მაგრამ ყოველთვის ურჩევ ადამიანებს, ის უნდა გააკეთონ რაც ყველაზე მეტად უნდათ და გამოვზდით. შეიძლება პირველ ეტაპზე არ გამოვიდეთ, მაგრამ შემდეგ ეს დაძლიონ. თვლი რომ სტორი არჩევანი გავაკეთე ამ ხრივ, იმიტომ რომ ავნანობ. იმიტომ რომ ჩემი საქმიანობით ჩემ თავსაც ვახარებ, ეს ყველაფერი მე ძალიან დიდ სტიმულს მაძლევს და ბედნიერებას არ მღლის, ხალისით ვაკეთებ ყველაფერს და უზიარებ სხვებს, რა თქმა უნდა, სხვებსაც ვახარებ ამით. პროტესტი არ მოყოლია ამას? თვითონ სტუდენტებისგან იყო, რომ ძალიან ბევრს გაუკვირდა, რომ აი ბიჭი რო კერავს, ეს ცუდია, იმიტომ რომ როგორ უნდა კეროს ბიჭმა, მაგრამ თქვი ვიტყვი იმასაც, რომ ბევრ გოგოსაც ვაჯობე ამ
ხრივ. დაანგრია სტერეოტიპები. კი, დაანგრია სტერეოტიპები და ამით ამაყობ. თუ ქონდათ, თქვა, შინაგან თქვენ თავთან ბრძოლა ის, რომ თქვა, ამდენი ადამიანი ასე ფიქრობს, რომ მე არ უნდა ვიყო დიზაინერი და იქნებ შევცვალო. აი ეს თუ ქონდათ თქვენ. კი, როდესაც ჩავაბარე, ბევრმა მითხრა, რომ აი ბიჭიმ კერავი, ეს ჯერ გამოცდის დროსაც მესმოდა ბევრი ადამიანისგან, მაგრამ გავჯექი და სარკის თქვი, სარკის წინ დავჯექი და ჩემთვის უთხარი, რომ არა, მე უნდა გავაგრძელო ის, რაც მინდა, სხვა არ მაინტერესებს, ის არავინაა ჩემს ხრივ და უნდა გაგძლოს რაც შენ გინდა. სკოლის პერიოდზე მომიყევით, რადგან თქვენ თქვა ხელოვნებით იყავით დაკავებული, ხომ არ გიშლიდათ ეს ხელს სხვა საგნების სწავლაში? ან თუ გქონდათ თქვა რამე ისეთი საგანი, რომელიც განსაკუთრებულად გიყვარდათ, ან პირიქით, რომელიც საერთოდ არ მოგწონდათ? სკოლის პერიოდია ჩემ ბავშვობასაც გავოსახვა, იყო ძალიან განსხვავებული, იმიტომ რომ ძალიან კარჩაკეტილი ბავშვი ვიყავი. რაც შეეხება სწავლას, მეტნაკლებად სწავლობდი, ჩემი საყვარელი საგანი იყო ფიზიკა. კოლეჯზე რა მოგვიყვეთ? აი თავიდან თქვა ჩამოხვედით, იცოდით უკვე თქვა, რომ აი ამ კოლეჯში უნდა ჩაგებარებინათ, თქვა რამე სირთულე ხომ არ გქონიათ ჩაბარების პერიოდში ან აქ სწავლის პერიოდში? აი კოლეჯში სწავლაზე და სტუდენტობის დროზე რა მომიყვეთ? როდესაც 12 კლასი დავამთავრეთ, მაშინ დავიწყეთ ამ კოლეჯის მოძიება. გავიგეთ რომ მასწავლებლები ესეთ პროფესიულ განათლებას აძლევენ. ჩამოვედით და სწავლობთ აქ. რთულა ხომ არ შეგიქმნათ ან აი რომ მოხვედით ახალი გარემო თქვენთვის რამდენად ანუ ადვილად შეგუეთ თუ არა? ძალიან გაჩაკედილი ბავშვი ვიყავი, ანუ საზოგადოებასთან კონტაქტი ძალიან მიჭირდა. ვიყავი ძალიან მოორცხი, მაგრამ ამას შევეგუენენელა. და ახლა აღარ მიჭირს ესეთ. ანუ კოლეჯმაც იქონია გავლენა ის რომ კი, იქონია მასწავლებლებმა. ძალიან გულთბილი მასწავლებლები არიან და დამწყლეს ეს სირთულეები ნელ-ნელა მასწავლებთან ერთად. რა არის თქვენი ჰობი? კიდევ სხვა რამე ჰობი ხომ არ გაქვთ? ან თქვა როგორ ატარებთ თავისუფალ დროს, რასაკეთებთ ხოლმე, როცა არ კერავთ და როცა თქვა საქმეში არ ხართ ჩართული? და როდესაც ამ ყველაფერს ვამთავრებ, ჩემი ჰობი არის ფილმების ყურება, მუსიკების მოსმენა და ხატვა. და რას ხატავთ ხოლმე ძირითადად? ძირითადად ბავშვობიდან ხატავდი ბუნებას, ხელნაკეთებს ვაკეთებდი, მაგრამ ეხლა როდესაც ამ სფეროში ტრიალებ უკვე მოდელებზე გადავედი და დიდ დროს ვუთმე ამას. პანდემიის პერიოდზე რომ მოგვიყვეთ, რა შეცვალა პანდემიამ თქვენ ცხოვრებაში, იმიტომ რომ თქვენთვის თეორიულ სწავლაზე მეტად პრაქტიკული სწავლა არის უფრო მნიშვნელოვანი და რა სირთულე შეგიქმნათ ამ თქვათ ჩაკეტვამ და დისტანციურმა სწავლამ? მე ვიტყვი რომ ჩაკვეტამ უფრო მეტად გამაძლიერა ამ ხრივ, იმიტომ რომ სახში უფრო როდესაც მარტო ხარ და ფიქრობ ამაზე, უფრო მეტად ხარ ჩართული, ანუ საზოგადოებასთანაც უფრო მოწყვეტილი ხარ, უფრო სხვა სამყაროში გადადიხარ და სხვა სფეროში ებღაოჭები იმას, რაც შენ გჭირდება და თვლი რომ ამ ჩაკეტებმა მე უფრო დამიგროვა ის მოტივაცია და ის იდეები, რომ შემდეგ გამოსვლის შემდეგ მე ეს ყველაფერი ხალხისთვის გამეზიარებინა. ანუ ესე იგი ეს გლობალური რაღაცა თქვა ძალიან ცუდი მოვლენა თქვენზე პირიქით. თქვა რასაკეთებდით, როცა ჩაკეტილიყავთ ესკიზებს ქმნიდით? ესკიზებს ქმნიდი და შემდეგ უკვე დავითანე მანეკენზე. მინდა მომიყვეთ, რა პრობლემები აქვთ რეგიონში მცხოვრებ ახალგაზრდებს დედაქალაქთან შედარებით? ანუ თქვენ თქვა დედაქალაქში რო ცხოვრობდეთ, რა გექნებოდათ უფრო მეტი თქვა შანსი? რისი შეიძლება? იცი რა, მე ასე ხაზგაოს, მე ხაზგაზმით ვიტყვი, სოფლის ბავშვები უფრო ჩაკეტილები არიან, იმიტომ რომ შეიძლება ბევრს ფინანსები არ ქონდეთ და თავიანთი ნიჭი ვერ გამოავლინონ. მეც ძალიან გამიჭირდა, მაგრამ უბრალოდ ხელი უნდა კრა შენ საკუთარ თავს, რომ ნაბიჯი გადადგა, რომ შემდეგ უკან აღარ მოიხედო. თვლი რომ ქალაქის ბავშვებს უფრო მეტი გასაქანი აქვთ, მაგრამ ბევრი იყენებს ამას და ბევრი ვერა. მაგრამ სოფლის ბავშვებს ვერ შევადარე, იმიტომ რომ სოფლის ბავშვები ძალიან ნიჭიერები არიან და ზოგჯერ მოწევთ უარის თქმა თავიანთ ნიჭზე, იმიტომ რომ ფინანსები და ოჯახი არ უწყობს ხელს. ნუ ფინანსების გამო. გარდა ფინანსებისა, სხვა თქვათ რაიმე ისეთი პრობლემა ხო არ აქვთ თქვათ რეგიონში მცხოვრებ ბავშვებს, ახალგაზრდებს? ბევრს აღარ უჭირს, სოფელში ინტერნეტი დაჭდომა, მაგრამ
მაინც, იმიტომ რომ თვითონ ბავშვობიდანვე იწყებს მუშაობას, თავის თავზე ფიქრს, დამოკიდებული ხდება თავის თავზე, არ არის არავისთან კონტაქტში და უჭირს როგორც მე ვიყავი ესე, იმიტომ რომ არ მქონდა არავისთან კონტაქტი, არც მეგობარი არ მყავდა კარგი მეგობარი რომ ეწოდა იმ პიროვნებისთვის. და რა თქმა უნდა, ჩემი ოჯახი დამეხმარა ამისთვის, რომ მე გამოვსულიყო. მთავარი ოჯახი აქვს გვერდში დგომა. და ხელისგრავი იმისთვის, რომ შენ იარო წინ. რის შეცვლაც ისურვებდით ახალციხეში, ვთქვათ, რაც გინდათ რომ გქონდეთ და არ გაქვთ. პირობითად თუნდაც მატერიალური თვალსაზრისით, ან ინფრასტრუქტურული თვალსაზრისით, ან არ ვიცი რაიმე ვთქვათ, ან თუნდაც ხელოვნების სახლი, ან რაღაცადაც შეძლებთ ვთქვათ თქვენი თავის რეალიზებას, რაც გინდათ რომ იყოს და არ გაქვთ ქალაქში, თუ არის ასეთი რამე. ქალაქში ხა მაგათაი აქვს სააგენტო არ არის მაგალითად. ძიმში ბევრ გოგონას უნდა რომ გავიდეს პოდიუმზე, მიიღოს მონაწილეობა ფოტოსესიებში, აი ესეთ რაღაცას გავაკეთებდი რომ აი ბევრ გოგონას თუნდაც სოფლის გოგონებს შანსი მივცე რომ გახდნენ წარმატებულები ამ სფეროს მხრივ. ხელოვან ხალხსაც აი მაგათაც ჩემჩვენებაზე ბევრს ვაძლევ შანსს რომ თავიანთი შედევრები, თავიანთი ნიჭი წამოავრჩინონ ნახატების მხრივ. რა რჩევას მისცემდი ახალგაზრდა თაობას შენი გამოცდილებიდან გამომდინარე და ისე ზოგადად? იუჩევას მიცემ რომ შეიძლება არიან ადამიანები რომლებიც უნდათ აი მაგათად ბიჭებს კერვა შეისწავლონ, მაგრამ ბევრი მეგობარი აბოლინგეს ეუბნება რომ აი ეს არ შეიძლება და ეს არ უნდა აღყონოს ხვის საუბარს. შეიძლება დღეს არაფერი იყოს, მაგრამ მომავალში ყველაფერი იყოს. შენ თავში უნდა აღმოაჩინო ის რაც გინდა და გაუზიარო შემდეგ სხვებს. არ თქვა შენს პროფესიაზე, არასოდეს და შენს ოცნებაზე უარი. სამომავლო გეგმებზე რომ მოგვიყვეთ თუ შეიძლება, რა გეგმები გაქვთ, რას თქვათ, როგორ სათხედავთ თქვენ თავს სამომავლოდ? ჩემ თავს არ ვხედავ ძალიან დაბალ დონეზე. მინდა რომ ჩემი სააგენტო გახსნა, რა თქმა უნდა რთულია, მაგრამ რაც მიზნად გაქვს აუცილებლად უნდა ისრულო, მექნება ჩემი სააგენტო, ავიყვან მოდელებს, ვიმუშავე მოდელებზე, მექნება ფოტოსესიები ამ მოდელებთან და შემდეგ უჩვენებები. როგორც სხვა დიზაინერები. ძალიან დიდი მადლობა რომ დაგვითმედრო. გისურვებ წარმატებას მომავალ საქმიანობაში და გამეხარდება მოკლედ შენი ესე მაღალ მასშტაბებში ხილვა. ჩვენი შემდეგი სტუმარი ნანა ინასარიძეა. ნანა ტყავისგან ხელნაკეთ ნივთებს ამზადებს. ის უკვე 2 წელია რაც კამერებზე, ჩანთებზე და სხვადასხვა სახის აქსესუარებზე მუშაობს. მოგესალმებით ნანა, პირველ რიგში მადლობა რომ დაგვთანხმდით ინტერვიუზე, გაგვეცანით და მოგვიყევით თქვენ შესახებ. მოგესალმებით, მე ვარ ნანა ინასარიძე. ჩვენ ახლა ვიმყოფებით ნატისის სახელოსნოში, სადაც იქმნება ტყავის ხელნაკეთი აქსესუარები, როგორიც არის ჩანთა, საფულე, ქამარი, საკიდები, ტელეფონის და სხვადასხვა პატერპეტერე პროდუქციები. რა პროფესიის ხარ და რა საქმიანობთ ამჟამად? უკვე 8 წელია ვარ ჟურნალისტიკაში, ტელეოპერატორის განხრით. ამჟამად მუშაობ ტელეკომპანია ფორმულაში, წარმოადგენს სამცხე-ჯავახეთის ბიუროს და თავისუფალ დროს ვკერავ ვარ ჩემს სახელოსნოში და ვქმნის სხვადასხვა პროდუქციას ტყავის. გვიანბეთ თქვენს ჰობიზე, რომელიც შემოსავლის წყაროდ აქციეთ. დაახლოებით 3 წლის წინ გადავწყვიტე რომ დამეწყო კერვა ნაჭერზე და ვეძებდი სოციალურ ქსელში ისეთ სამკერვალოს, სადაც კარგად ვისწავლიდი კერვას და ისე მოხდა რომ აღმოვაჩინე ერთ-ერთი საიტი, სადაც ასწავლიდნენ ტყავზე მუშაობას. ჩემთვის ეს იყო ძალიან დიდი სიახლე და რატომღაც ვიფიქრე რომ წავსულიყავი ამ კუთხით. ცოტა სირთულეებს შევეჭიდე იმ კუთხით, რომ არ ვიცოდი რამდენად შევძლებდი ტყავზე მუშაობას. თუმცა გავრისკე, თბილისში გავიარე, ნუ სამთვიანი კურსი იყო და ერთი თვე გავიარე და გარკვეული მიზეზების გამო მე მომიწია ისევ სამცხე-ჯავახეთში წამოსვლა და დავიწყე უკვე ჩემით კერვა. და თითქმის ნახევრად თვითნასწავლი კერავი ვარ. და ასე შეიქმნა ნატისი. არის ძალიან სასიამოვნო პროცესი, როცა ზიხარ და ქმნი რაიმე ნამუშევარს. განსაკუთრებით მაშინ, როდესაც
როდესაც არ მუშაობ კონკრეტულ შეკვეთაზე, არ უნდა დაამსგავსო კონკრეტული ნამუშევარი, კონკრეტულ ნამუშევარს, რომ კლიენტის ჩააბარო, რაც ზუსტად მას უნდა. ამიტომ სულ მინდა, რომ რაღაცა თავისუფალ დროს შექმნა ის ახალი, რომელიც მე ამ შექმნის პროცესში მანიჭებს დიდ სიამოვნებას და შემდეგ კიდევ კლიენტისთვის არის ძალიან უცხო და ლამაზი და არის გაყიდვადი კიდევ. მოგვიყევით, რაზე მუშაობთ ამჟამად? ძირითადად მუშაობ შეკვეთებზე, ინდივიდუალურ შეკვეთებზე, ისეთი როგორც არის მაგალითად კამარი და საფულე. ძირითადად ამ ორი მიმართულებით მივდივართ. ამ ეტაპზეც იკერება მამაკაცის საფულე. მინდა გითხრათ, რომ ძალიან ზრუნავენ ჩვენი ქალბატონები მამაკაცებზე, უკერავენ საფულებს და კამრებს. ყველაზე გასავლიანი არის ეს. მაინტერესებს, ძირითადად რა სახის პროდუქციას გიკვეთავენ მომხმარებლები? ძირითადად ინდივიდუალური შეკვეთები გვაქვს. მოსახლეობის ნაწილს სურს ატაროს განსხვავებული აქსესუარები და იქნება მაგალითად ჩანთები თავიანთი გემოვნებით, როგორც თვითონ უნდა ისეთი იქნება, ასევე საფულეებიც, სამაჯურები და სხვადასხვა აქსესუარები. და რაც მთავარია, არის ტყავი, რაც მთავარია, არის ხელნაკეთი და რაც მთავარია, არის გამძლე და ხარისხიანი. ამიტომ სულ თავისუფლად შეგიძლიათ შექმნათ თქვენთვის სასურველი სტილის, დიზაინის ნამუშევარი, რომელსაც შემდეგ ატარებ. პანდემიის პერიოდზე უნდა გითხრათ. პანდემიის პერიოდმა ხომარ შეგიშალათ მუშაობაში ხელი? თბილისიდან ახალი ჩამოსული ვიყავი, როცა დაემთხვა ეს პანდემიაც და ზუსტად ამ პერიოდში დავიწყე უკვე შექმნა ჩემი ნამუშევრების და ხშირად მიწევდა აი დილიდან საღამომდე ვიჯექი და ვკერავდი, რომ შემექმნა ის ნამუშევარი ზუსტად ისეთი, როგორიც მე მინდოდა. როცა თვითონ ასწავლი ხარ, ძალიან რთულია იმუშაო შენ თავზეც, იმ ტყავზეც, უბრალოდ სწორი ხაზი რომ გაჭრა, გავლო და გაჭრა, ისიც კი გიჭირს და შესაბამისად არ არის იოლი კერო ტყავისგან სხვადასხვა ნამუშევრები. ამიტომ პანდემია ზუსტად ის პერიოდი იყო, რომ სახში მჭდარიყავი და აი ამ სირთულეებისთვის კარგად გამერთვა თავი და მინდა გითხრათ, რომ რაღაც ფსიქოლოგიური მომენტი, რომ ვიღაცას დეპრესია დაეწყო, თუნდაც გრძნობდა თავს, ჩემთვის იყო ძალიან კარგი, თუნდაც იმ კუთხით, რომ სახში ვიჯექი და მუშაობდი ამ ჩემს ნამუშევრებზე და ყველაზე სასიამოვნო ის პროცესი იყო, როცა უკვე შენთვის პირველად და უცხო ნამუშევარს ქმნიდი და ეს იყო ძალიან დიდი სიამოვნება. იმ არო არასდროს გიფიქრია, რომ ჩანთა შეკერავდი და უცებ გაქვს შენი სასრული დიზაინით შეკერილი ჩანთა. ეს არის ძალიან სასიამოვნო და აქედან გამომდინარე ვიტყოდი, რომ პანდემია სწორედ მისწრება იყო, რომ იტყვიან იმისთვის, რომ მე შემექმნა ჩემი ნამუშევრები და ის დიდი შრომა და წვალება, რომელიც მე ამ პერიოდში დაახლოებით 5-6 თვე იყო, რომ მომიწია სახში ჯდომა, ზუსტად კარგი პერიოდი იყო იმისთვის, რომ ჩემთვის სასურველი ცოდნა დამეგროვებინა. თუ მჭირდებოდა თქვათ კონკრეტული საფულის შეკერვისთვის ერთი კვირა, ეხლა უკვე შეიძლება მთელი დღე რომ ვიჭდე, ერთ დღეშიც კი შევკერო. თარგის გაკეთება რომ ჭირდებოდა ერთი დღე ან ორი დღე და ძალიან წვალობდი და ნერვიულობდი, ეხლა რამდენიმე წუთში შეგეძლია რომ გააკეთო და მთავარია რომ შენს თავზე იშრომო, იწვალო და ის დასახული მიზანი რომელიც გაქვს ბოლომდე გაიყვანო ბოლოში. გამოდის რომ პანდემიამ პირიქით დადებითად იმოქმედა თქვენზე და თქვენ საქმიანობაზე. თითქმის ყველა ხელოვანი ადამიანისთვის მასე იყო და ძალიან ბევრმაც აღმოაჩინა თავის თავში სხვადასხვა შესაძლებლობები, ზოგმა რაღაც ხატვა დაიწყო, ზოგმა ჩემსავით კერვა და რა ვიცი, აი უფრო დიდი დრო დაუთმეს თავიანთ თავებს და ეს დრო მე დამეხმარა იმისთვის, რომ შემექმნა ნატისი. მაინტერესებს, რამდენად ხშირად გქმით ხოლმე თქვენი დიზაინით ნივთებს და რამდენად მუშაობთ საკუთარი თავის განვითარებაზე? სამწუხაროდ იშვიათად, მაგრამ როცა იქმნება არის ძალიან კარგი. აი მაგალითად არის, რომ გინდა რაღაც შეკერო ჩანთა,
ან სამაჯური არ აქვს მნიშვნელობა. როცა გაქვს დრო, ესა შენთვის ძალიან მნიშვნელოვანი ხელოვანი ადამიანისთვის, რომ ზუსტად აი ეს დრო გამოიყენო იმისთვის, რომ შექმნა შენთვის სასურველი ნივთი. მე ზუსტად ასე ვარ, ანუ იშვიათად მაქვს ეს თავისუფალი დრო და როცა მაქვს, სულ ვცდილობ, რომ რაღაც განსხვავებული შევქმნა, რაც ჩემთვის ყველაზე მეტად მნიშვნელოვანი და სასიამოვნო პროცესია. განწყობას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, ან ცუდად ხარ, ან ბედნიერი ხარ, არ აქვს მნიშვნელობა, ან ამინდია, რომ შენზე მოქმედებს და ამედი გაწერინებს ან გახატინებს, არ აქვს მნიშვნელობა, ან გაქვნევინებს რაიმე ნამუშევარს და ჩემთვის გონია ყველა ხელოვანისთვის მნიშვნელოვანია, რომ ქონდეს თავისუფალი დრო, რომ ის შენ რაც გააქვს შიგნით გადმოსცე და შექმნა სხვადასხვა ნამუშევარი და ყველაზე ბედნიერი მომენტები ეგ არის, როცა ახალს ქმნი ამ თავისუფალ დროს და ყველაზე რთულია, როცა წამზომი აქვს კლიენტს ჩართული და აი აუცილებლად უნდა შეუკერო კონკრეტულ დღეს და დაჟე ზოგჯერ საათსაც კი, რომ სადღაც ეს მიდის და იმ დროისთვის მზად უნდა იყოს შეკვეთა და ეს ყველაზე რთული პროცესია, თუმცა ცოტა აზარტოლით და მინდა გითხოთ, რამდენად რთულია ახალბედა ხელოვანისთვის თავის დამკვიდრება, ის რომ საზოგადოებამ გაგიცნოთ და გაიგოს თქვენი ნამუშევრების შესახებ. ხომ არ გაგიჭირდათ ეს პროცესი? არ არის ძალიან რთული, რომ თავი დაიმკვიდრო. მთავარია კონდეს კარგი გათვლა, აი რაზე მუშაობ, რას ქმნი, ვისთვის ქმნი. დასაწყისში გავდიოდი სხვადასხვა ტრენინგებს, დამწყები მეწარმეებისთვის. ქმნი რაღაც პროექტებშიც მივიღე მონაწილეობა. რამდენიმე დანადგარი მჭირდებოდა. ჩემი ხარჯებით მომიწია სახსრებით, რომ შემეძინა ეს ნივთები. და რაც დამეხმარა, წინ წავსულიყავი და მარტივად შემეკნა ნამუშევრები. და ამ კუთხით თავის დამკვიდრებაშიც ესეც დამეხმარა ძალიან, რომ აი როცა გინდა რომ რაღაც უცებ შეკერო, ამისთვის აკერავი მანქანა გაქვს და უცებ კერავ და არალოდინებ კლიენტს იმაზე დიდხანს, იმაზე მეტად ვიდრე საჭიროა. ვინც მოვიდა აქ, თითქმის ბევრი დარჩა ჩემი მუდმივი კლიენტი. არიან კლიენტები, რომლებსაც თითქმის 10-მდე შეკვეთა აქვთ აღებული, თუ სადმე მიდიან დაბადების დღე რაღაც საჩუქარია რამე, პატევისცემა აუცილებლად მოდიან აქ და ამაზე დიდ ბედნიერება არაფერია, როცა ყავს მუდმივი კმაყოფილი კლიენტი. გვიანბე თქვენი სამომავლო გეგმების შესახებ. ხომ არ გეგმავთ, რომ რეგიონის მასშტაბს გაცდეთ და ვთქვათ, ქვეყნის მასშტაბით დაიწყოთ მომარაგება თქვენი ნამუშევრებით? ეს ძალიან დიდი ოცნება ჩემი, თუმცა ამისთვის მთავარია კონდეს დრო. სამწუხაროდ, ანუ დამატებით სხვაგანაც მუშაობ და შესაბამისად თავისუფალი დრო არ მაქვს იმისთვის, რომ ბევრი ნამუშევრები შევქმნა, რაც შემდეგ დამეხმარება, როგორც სამცხე-ჯავახეთის ბაზარი მოვიცვა, ასევე გავიდე ქალაქ გარეთაც და რეგიონის გარეთ და მთავარია, რომ ჯერჯერობით აქ ვიყო და აქ ვაკმაყოფილებ და ხალხის მოთხოვნილებებს. თქვენი აზრით, ძირითადად რა პრობლემები აქვთ რეგიონში მცხოვრებ ახალგაზრდებს? არის ძალიან ბევრი პრობლემა, თუნდაც იმ კუთხით, რომ აი უბრალოდ საღამოს გავიდნენ და სადმე გაერთონ, უბრალოდ დღისით გავიდნენ სადმე და რაღაცა სადმე კაფეში დასხდნენ, ან მსგავსი გარემო, ანუ ძალიან ბევრი ახალგაზრდა იყო, ვინც გახსნა კაფეები და ზრუნავდნენ რაღაც თავიანთი როგორებიც თვითონ არიან, რა წრეშის თვითონ უწევთ მუშაობა, ყოფნა, ყავთ მეგობრები, იმ კუთხით ქმნიდნენ რაღაც ახალს. ჩემი აზრით, პატარა რეგიონებში ცოტა ჭირს თავის დამკვიდრება იმ კუთხით, რომ რაიმე ახალი შესთავაზო ახალგაზრდებს. ნაკლებად თითქოს რაღაც ჩაკეტილი თაობა ვართ და მოდიან, ასე მგონია. უფრო რაღაც პრობლემებზე საუბარი გვიყვარს, ვიდრე იმის მოგვარებაზე, ან ის პრობლემას თუ ვიღაც მოგვიგვარებს და დაგვიდებს წინს, ვერ დავინახავთ, ვერ გამოვიყენებთ, ან რაღაცა ხელისშეწყობაც გვჭირდება და ვერ ვიყენებთ, არ ვიცი. ძალიან ბევრია, რომ უნდა საცურაო აუზი, რაღაც სხვადასხვა სპორტული მოედნები უნდათ და არ არის. აი მაგალითად ერთადერთი რაც არის გართობის საშუალება, საყოველთაო, რომ ვიღაცა დაინახო და რაღაცა გაერთო, ნაცნობი ნახო, მოიკითხო, რაღაც განტვირთვა ქონდეს, არის თეატრი და ტბა.
ეს ორი რაც მახსენდება ამ წუთას. ჩემთვის მაგალითად ორივე ძალიან კარგია და ხშირად დავდივარ ხოლმე მე ორივე ადგილას და გართობის კუთხით რაღაც караოკე ბარი რატომაც არა გვინდა გვჭირდება ახალციხეში. ის შეცვლას ან დამატებას ისურვებდით თქვენს ქალაქში ან თუნდაც თქვენს რეგიონში? ჩემი აზრით მთავარია რომ ჩვენ შევიცვალოთ. როცა ჩვენ ვიცვლებით, გარემოც იცვლება, როცა რაღაც კონკრეტული საგნის რაღაც მიმართ გაქვს მოთხოვნილება, თუნდაც караოკე ბარი გინდოდეს, ხო? ამისთვის საჭიროა, რომ ცოტა გაყოჩახდე და იქნება, ყველაფერი იქნება, თუ შენ იქნები ყოჩაღი. ახლა ჩემ შემთხვევაში მაგალითად თითქმის პირველი ვარ რეგიონში, ვინც ქმნის ამ ნამუშევრებს, ხო? არასდროს მიფიქრია, თუმცა რომ დავფიქრდი, რომ რა მინდოდა, რაღაც სიახლე მინდოდა, ეს სიახლეს გაჩნდა. და ვარ აქ და მაქვს ჩემი პატარა ბიზნესი მაქვს, ხო? თავარი მაინც მონდომება და თუ მოინდომებ ყველაფერი იქნება ასე მგონია. და ბოლოს, რა რჩევას მისცემთ ახალგაზრდა თაობას თქვენი გამოცდილებით და ზოგადად? თავარია რომ მოვინდომოთ და ის მიზანი რაც გვაქვს დასახული გავიყვანოთ ბოლომდე და ამისთვის ყველაფერი უნდა გააკეთო. მე მაგალითად, როდესაც გადავწყვიტე ყავის შესწავლა წავედი თბილისში, ვიყავი უსამსახუროდ. აუცილებლად მჭირდებოდა დამატებით კიდევ სამსახური და გადავწყვიტე ყავილების მაღაზიაში მემუშავა, სადაც გმირი თაიგულებს და ვყიდედით და ის იყო ჩემი რაღაც შემოსავლის წყარო ყოველდღიური. მიუხედავად იმისა, რომ რაღაც ცოტა რაღაც ნერვიულობდი, კომპლექსები მქონდა, უცებ რაღაც კამერა დავტოვე, ხელში ყავილები დავიჭრე მაღაზიაში გამყიდველად მუშაო, ცოტა ფსიქოლოგიურად ცოტა რაღაც რამდენიმე დღე ნერვიულობდი და რაღაც დისკომფორტი მქონდა, მაგრამ რომ მახსენდებოდა რომ კერა უნდა შემექმნა მე ტყავის აქსესუარები და ტყავზე კერვა უნდა მესწავლა, რაღაც მეორე ხარისხოვანს ვხვდედი ამას და არ იყო ჩემთვის ეს იოლი, მაგრამ მაინც იმას ვაკეთებდი, რომ მის დასახული მიზანი ბოლომდე მიმეტანა და მივსულიყავი იქამდე, სადამდეც მინდოდა და თავარია, რომ ახალგაზრდებსაც იგივეს ვიტყვი, ურჩევდი, რომ დასახული მიზნებისთვის ბოლომდე იბრძოლონ, თუნდაც უხარხულად გრძნობდნენ თავს, სადღაცას ვიღაცამ დაამციროს, არ აქვს მნიშვნელობა ამას, იყურე წინ და გვერდზე ნუ იყურები და ვიღაცებს ნუ უსმე და ნუ უყურე ის რაც გინდა შენ და თუ ფიქრობ რომ სწორ გზას ადგეხარ და სწორად აკეთებ იმას რაც გინდა, უნდა გახვიდე ბოლომდე. ამას ვურჩევდი, რომ იყვნენ მიზანდასახულები და ამისთვის ყველაფერი გააკეთა. ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი. გისურვებთ წარმატებას და წინსვლას სამომავლო საქმიანობაში. მადლობა ეკა შენც ასევე, რომ იყავით დღეს ჩემს სახელოსნოში მოსულები. ძალიან დიდი მადლობა ამისთვის და შენც გისურვებთ წარმატებებს. ასეთი იყო დღევანდელი ახალგაზრდული შოუ. ჩვენ მომავალ კვირაში შევხვდებით ახალი თემით და ახალი სტუმრით. მადლობა, რომ გვიყურებთ. ნახვამდის.